ეს ჩემი სახლი არ არის. ეს ჩემი ალბომია? ხო, პრობლემაა. რა ეშველება ეხლა ამას? რა და ფაქტების კონსტატაცია. ეს ყველაფერი შეიძლება მართლაც პრობლემა ყოფილიყო, რომ არ გვცოდნოდა უნიკალური სერვისის შესახებ სახელად ფაქტების კონსტატაცია. აი ეს კარადაც დამისურათე. მაგალითად, არ გვცოდნოდა ბინის გაქირავებამდე როგორ მოგვეპოვებინა უტყუარი ფაქტები. ფაქტობრივად იგივეა. ან არ გვცოდნოდა როგორ დაგვეცვა ჩვენი ინტელექტუალური საკუთრება. თუმცა ჩვენ ფაქტი? ესეც ფაქტი. მყისიერად ავსახეთ და უტყუარ მტკიცებულებად ვაქციეთ. ზიანის კომპენსაციაც გარანტირებული გვაქვს. აქციე მტკიცებულებად ნებისმიერი ფაქტი, რომლის აღქმა და აღწერა შესაძლებელია. გაიგე მეტი ფაქტების კონსტატაციის სერვისის შესახებ. აქციე ფაქტი მტკიცებულებად. არ მაქვს შენი ვალიო მეუბნება. არადა აი ხელწერილით. 100 უნიფორმა შევუკერეთ. ხელშეკრულებაც გვაქვს, მაგრამ თანხას არ იხდიან. პროდუქცია მივაწოდეთ, ანგარიშ-ფაქტურაც გამოწერილია, თუმცა ფული ამ დრომდე არ ჩაურიცხავთ. ნაცნობი სიტუაციაა, მაშინ აუცილებლად უნდა იცოდე, რომ აღსრულების ეროვნული ბიუროს სერვისი გამარტივებული საქმის წარმოება სწორედ ამგვარი ფინანსური დავების მოგვარებისთვის შეიქმნა. ეს ნიშნავს, რომ საქმეში ობიექტური და კომპეტენტური უწყება ერთვება, რომელიც მთელი პროცესის განმავლობაში გიწევთ კონსულტაციას, იყენებს მის ხელთ არსებულ ყველა რესურსს დავის სამართლიანად და მორიგებით დასრულებისთვის. გაძლევთ შესაძლებლობას სასამართლოს გარეშე გადაწყვიტოთ პრობლემა, გარიდებთ ზედმეტ დანახარჯებს და დროში გაწელილ პროცედურებს. საბოლოო ჯამში, ფულადი ვალდებულების შეუსრულებლობასთან დაკავშირებული დავა მხარეებს შორის სრულდება სწრაფად და ეფექტიანად. გაიგე მეტი გამარტივებული საქმის წარმოების სერვისის შესახებ. მოაგვარე ფინანსური დავა მარტივად. არ აქვს მნიშვნელობა მეწარმე ხარ, მიწის ნაკვეთის მესაკუთრე თუ პროგრამისტი. ყველაფერი, რასაც ცხოვრების განმავლობაში ქმნი, შენი აქტივი, შენი საკუთრებაა. კონკრეტული ღირებულების მქონე საკუთრება. ხოლო იმისათვის, რომ შენი ქონების რეალური ღირებულება იცოდე, საჭიროა ობიექტური შეფასება. აღსრულების ეროვნული ბიუროს შეფასების სერვისი შესაძლებლობას გაძლევს მიიღო კვალიფიციური დასკვნა შენი აქტივების შესახებ უმოკლეს დროში, საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად დაადგინო ქონების საბაზრო ფასი. სერვისი შეგიძლია გამოიყენო ნებისმიერი უძრავ-მოძრავი ქონების, ბიზნესის და არამატერიალური აქტივის შესაფასებლად და მეტიც, კომპიუტერული პროგრამის და პროგრამული უზრუნველყოფის ღირებულების დასადგენად, რაც აღსრულების ბიუროს უნიკალური სერვისია. გაიგე მეტი შეფასების სერვისის შესახებ. იცოდე შენი ქონების ფასი.